მე თელავის მკვიდრი არ ვარ. თელავის შემოგარენიდან, პატარა სოფელიდან, სამხრალიქიდან ვარ, მაგრამ იმდენად არის ჩემი ცხოვრება დაკავშირებული თელავთან, რომ დამავიწყდა კიდეც, რომ სოფლიდან მოვდივარ, ყოველ დღეს მოვდივარ, ფაქტიურად ჩემთვის ეს არ არის უბრალოდ სამუშაო. ეს არის მოწოდება, შეიძლება ასე ითქვას. დილიდან საღამომდე აქ ვარ მუზეუმში. უკვე მე-20 წელია. თვითონ ქალაქში შეიძლება ვთქვა, რომ გარდა მუზეუმისა გვაქვს ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობა, რომელიც შეუძლია, რომ თელავში ჩამოსულებმა ნახოს. გვაქვს ჭადარი 900-წლოვანი, რომელიც ძალიან ლამაზია და ძალიან აი შეიძლება ასე ითქვას, რომ აი თელავის სიმბოლოა მთლიანად. ვიტყვით, რომ ჭადარი და თელავი ასოცირდება ერთი მეორესთან. და ძალიან ბევრი ძველი უბნები გვაქვს ისით თელავის დასავლეთის მხარეს. ეს პატარა ქალაქი მზად არის იმისათვის, რომ ნებისმიერი დამთვალიერებელი მიიღოს და გაუწიოს კარგი მასპინძლობა.